გამარჯობათ. პატივცემულებო. დღეს მინდა ზოგადად ვისაუბრო მეხორცის თვისებებზე და ვისაუბრო რომელი ხორცი შეიძლება იყოს ჩვენთვის მოსაწონი მისაღები, რომელი ხორცი შეიძლება რომ ჩვენ მივირთვათ და მე პირადად რომელ ხორცს მივანიჭებდი ყველაზე მაღალ შეფასებას, ამაზე მეკრება საუბარი. პირველ რიგში რომ დავიწყოთ ხორცის მიღებით და რომ შევხედოთ მაგალითად საქართველოს ტერიტორიას უყურეთ, ახლა მსოფლიო ტერიტორია, მსოფლიოს სტატისტიკა მე რაში მაწყობს? მე მინდა საქართველოს სტატისტიკა რომ შეგახედოთ და საქართველოს სტატისტიკას რომ შევხედოთ საქართველოში ყველაზე ბევრი ხორცი. პირველი რაც იჭმება ეს არის ქათამი. ქათმის ხორცი იჭმება ყველაზე ბევრი და მოთხოვნადი ყველაზე დიდი არის ქათმის ხორცის. შემდეგ როგორ არის იცით, ასევე ძალიან მაღალი და მოთხოვნადია, თუმცა ალბათ შუალედში დგას, აი თანატოლი შეიძლება იყოს საქონელი და ისა ცხვარი, იმიტომ რომ ღორზე მაღალი არის საქონლის და ცხვრის მოთხოვნა. თუმცა მე რასაც შევხედე, ვერ ვიტყვი რომ რომელიმე გადააცრებს, მაგრამ ამათში ყველაზე პირველი ადგილი უდაოდ უკავია საქართველოში ქათამს. ქათმის წარმოება მე მახსოვს ადრე ხოლმე ჩემს ახალგაზრდობაში, მერე რაღაც პერიოდში შემოდიოდა ხოლმე ქათმები, ვისაც გახსოვთ, იყო ხოლმე რაღაცა ბრაზილიური, რაღაცა ბევრნაირი ქვეყნიდან მოდიოდა ხოლმე რაღაცა უამრავი სახელები ერქვა ხოლმე ქათმებს და ნელ-ნელა რაღაც პერიოდი კი რაღაცები კიდევ შემოდის, ახლა იმ რაოდენობით არ შემოდის რა რაოდენობითაც სიტყვაზე შემოდიოდა ვთქვათ 15 წლის წინ, 20 წლის წინ, ასეთი რაოდენობით ახლა არ შემოდის, რადგან საქართველოში ქართულმა პროდუქციამ ერთგვარი პოპულარიზაცია გაუწია და ერთგვარი ბაზრის ათვისება გასახარელია, რომ ბაზრის ათვისება ჩვენმა ქართულმა პროდუქციამ აიღო თავისთავზე, მე გამიხარდა და მიხარია. ასევე საქონლის ხორციც ვერ ვიტყვი რომ უცხოეთიდან შემოდის, მხოლოდ შემოდის საჯიშე მიმართულება, იმიტომ რომ სახარცე მიმართულება პირიქით საქართველოდან გადის და ჩვენ მაგალითად უცხოეთიდან რამოდენიმე ქვეყნებია საიდანაც შემოდის საქონელი, ძირითადად მერძეული, მეხორცული, საუკეთესო ჯიშები იქ აქ თუ შემოვა ბუღა. ერთი ორჯერ კი ვნახე რომ ხორცად რომ შემოვიდეს, იყო ხოლმე რაღაც მცდელობები ცოცხლად ჩამოყვანა, დაკვლა, მაგრამ ბევრი ძვირი ჯდება შედარებით ვიდრე ადგილზე წარმოებული პროდუქციის მიღება და ჩაბარება და გაყიდვა. ამიტომ მაგალითად ამ მხრივ საქართველოში ხორცის მესაქონლეობის ხორცის წარმოება ჩვენია შედარებით საქონელი, ხბო, ძროხა და ხო მეხორცული მიმართულება ჩვენიდან გადის. მაგალითად ძალიან ბევრ მუსლიმურ ქვეყნებში, ირანში, ავღანეთში ჩვენიდან გადის, არაბეთში ჩვენიდან გადის, რავი, ეგვიპტეშიც, ისრაელშიც, ძალიან ბევრ ტერიტორიაზე ჩვენიდან გადის საქონელი და ასევე ჩვენიდან გადის ცხვარი. ამიტომ ცხვარიც ერთგვარი მაღალი მოთხოვნა, როგორც მაგალითად არის ხოლმე ერთგვარი
დღესასწაულები, სადაც ხვარს კლავენ, ერთგვარი ისე დღესასწაულები ახლა ქვემო ქართლში მაგალითად ძალიან ბევრი ცხვარი იკვლება და ძალიან დიდი ფარებია. ერთი პერიოდი კი პრობლემა იყო ცხვრის მოულა პატრონობასთან რაღაც პატარა ვირუსებიც იყო, თუმცა ამ დროისთვის მყარად დგას მაინც საქართველოს შედარებით, მაგრამ მისაქცევია, სოფლის მეურნეობა არის ზოგადად მისაქცევი. და ხორცის მხრივ კიდევ ამბობ, აი ხბოს ხორცი ყველაზე ძვირია, რომ თქვა რომ მაღალია ხბოს ხორცის მოთხოვნა, ხბოს ხორცი უბრალოდ ძვირია და მოსახლეობა ვერ მოითხოვს, არა რაც არ უნდა მაღალი იყოს და არ არის მაგდენი, უბრალოდ დიდი საქონელია, თუმცა ამ საქონელში რა თქმა უნდა კეთილი, ვითომ კეთილი ყასაბი ცხენს და ვირის ხორცსაც ისე ატყუებს მოსახლეობას და ისე ურევს, როცა ის ან ავატარი ან რამე დაემართა ხა ის ხენს ვირს იმას, იმასაც ჩვეულებრივად გაყიდის ხოლმე. მე მინახია ბევრჯერ ბაზარში და ბევრსაც შეიძლება თუ არ გინახია მოგისმენიათ მაინც, რომ ცხენის ხორციც როგორც საქონელი ისე გაყიდულა. რაც შეეხება მაღალი მოთხოვნა კი აქვს საქონელს, მაგრამ კიდევ ამბობ, ხბოს ხორცი სიძვირით, მაგრამ არ არის ბევრი. უბრალოდ საქონელი შედარებით მეტია, მაგრამ თითქმის საქონლის ხორცის მოთხოვნა და აი გააჩნია ტერიტორიები ახლა ქვემო ქართლში მაგალითად ყველაზე მეტი ალბათ ცხვრის ხორცია. თუმცა მთლიანობაში რომ დავაბალანსოთ, ცხვარი და საქონელი ერთ ხაზზე დადის. შემდეგ მოდის ღორის ხორცი, თუმცა სამწუხაროდ ღორის ხორცის ადგილობრივი წარმოება დაახლოებით 15% არის ადგილობრივი წარმოება. აი წარმოიდგინე, 15% არის ადგილობრივი ღორის წარმოება, დანარჩენი ღორი შემოდის. ღორი შემოდის როგორც გაყინული, დაკლული, ასევე შემოდის ცოცხლად, სამწუხაროდ და ადგილობრივ პროდუქტებს, ადგილობრივ პროდუქციას, კონკურენციას კი არ უწევს. ის გლეხმა უკვე სად წაიყვანოს ის ღორი, როგორ გაზარდოს, პრობლემა ექნება. და ამ მხრივ საქართველოს ბაზარი ძირითადად ღორთან მიმართებაში ეკავა უკრაინას და ომის პერიოდი რომ არის რუსეთი, უკრაინა შედარებით შემცირდა და შედარებით არა კარგად და უკრაინის მაგივრად უკვე რუსეთიდან წამოვიდა ბევრი ღორი და რუსული ღორი შემოდის და მოთხოვნაც დიდია. მე მაგალითად ქვემო ქართლში მეგონა რომ აქ რომ მუსლიმები ცხოვრობდნენ, მეგონა რომ ღორის ხორცი ზოგადად ისინი არ ჭამენ, მეგონა რომ ანუ არ შეჭამდნენ, თუ მაგრამ ჩვეულებრივად ჭამენ ღორის ხორცს. ნუ რაღაც პატარა დღესასწაულები არის ხოლმე, იმ დღესასწაულებს გარდა ბევრგან მინახია რომ ჩვეულებრივად მიირთმევენ, ჭამენ. და შემდეგი მოთხოვნა ღორის, შემდეგი მოთხოვნა ხორცის წარმოებაში მოსახლეობაში რაც მოდის, როგორ არის იცით, მე რომ ვთქვა რომ მაღალი მოთხოვნა აქვს, იხვს ვერ ვიტყვი რომ იხვს მაღალი მოთხოვნა აქვს. იშვიათი აი სადმე აი რო ვეძებოთ მაგალითად ჩვეულებრივი სახორცე მაღაზიები, ალბათ 1000 სახორცე მაღაზიიდან სადმე დიდ სუპერმარკეტში თუ ვიშოვით იხვის ხორცს. ამიტომ იხვის ხორცის მოთხოვნა დაბალია საქართველოში, იხვის ხორცზე მაღალი მოთხოვნა არის საქართველოში ბოცვერის ხორცი, თუმცა ცოტა ეძვირებად მოსახლეობას ბოცვერის ხორცი, მაგრამ ძალიან სასარგებლოა ბოცვერის ხორცი, ძალიან ძვირფასია და რომ თქვა ყველგან არის და ყველგან შეიძლება რომ ბოცვერის ხორცი ვიყიდოთ, არ არის ეგ. იქაც იშვიათი შემთხვევებია, სადაც შეიძლება რომ ჩვენ ბოცვერის ხორცი შევიძინოთ. მაგალითად
ну марнеулში მე ყოველ შემთხვევაში ვერ ნახე. ისე უნდა ბაზარზე ჩახვიდე კვირას, რომ ცოცხლად იყინო და მერე დაკლა. ცხოველების ბაზარი, ფრინველების ბაზარი რომ არის, თორე ისე, რომ აი სადმე ხორცის მაღაზიაში მიხვიდე და იყიდო, ახლა იმ ყასაბისიც არ გაემთხუნება იმ ყასაბს, რომ იმ მაღაზიის გამყიდველს, რომ აღა მე რო აღა კურდღლის ხორცი დავდო, შეიძლება ე ვიღაცა ერთი თვე გავიდეს და არ მოიკითხოს ის კურდღელი და აღა დაკლული ხორცი რა ერთი თვე იმას ხო ვერ გააჩერებ. ამიტომ ყველაფერს თავისი დრო აქვს, შესაბამის ტემპერატურაზე შენახვა, მაგრამ უადო არაფერია. ასევე კიდე რაზე შეიძლება სხვათა შორის ჩემს ბავშვობაში, აი ჩემს ბავშვობაში და ცოტა ახალგაზრდობაში, აი მე 90-იანი წლები რომ წამოვიდა 2000-იანი წლები და მე უკვე ეს გაჭირვება და უკვე მიშას დრო და ახლა ეს დრო ისეთი მოთხოვნა რომ თქვა რომ ძალიან დიდი მოთხოვნა არის, თქო კი არის, მაგრამ ჩემს ბავშვობაში უფრო დიდი მოთხოვნა იყო რაზე? ეს არის ინდაური. ინდაურის ხორცი ძალიან მაღალ მოთხოვნადი იყო და მაგალითად ინდაურის ხორცის მოთხოვნა ახლა წელს ბევრი საშუალება არ აქვს და მაშინ იაფი იყო ხოლმე ინდაური და ზოგადად ცხოვრებაც შედარებით იაფი იყო და გლეხი იყო თუ ქალაქში მცხოვრები ადამიანი სამუშაო პირობები არსებობდა, ვიღაცა ფაბრიკაში იყო დასაქმებული, ქარხანაში იყო, ნუ სადღაცას იყო უმუშევრობა არ იყო და ჩვეულებრივად შეეძლო რომ საახალწლო სუფრა იყოს, აღდგომო თუ ისე სუფრა, აი სახლში ისე გააწყობდა, აი ესე ვთქვათ, არაფერი არ აკლდებოდა მის სუფრას. და როგორ არის ციცი ინდაური, მე მახსოვს ბავშვობაში ინდაურის ხორცი, ახალი წელი ინდაურის გარეშე არ შობა და ახალი წელი ინდაურის გარეშე გამორიცხულია. აუცილებლად უნდა ყოფილიყო ინდაური და აუცილებლად უნდა ყოფილიყო გოჭი. აი მაგ შემთხვევაში იყო ძალიან მაღალი მოთხოვნა გოჭის საშობაოდ, საახალწლოდ და ახლა არ ვიცი რასთან არის, რასთან იყო ეს დაკავშირებული ინდაური საცივი და ინდაური ბაჟე, არ ვიცი რა კავში ვერ ხვდები. უბრალოდ ახლა ის ჩემი ძველი წინაპრები აღარ არის, რომ მე უკვე როგორ გარდაიცვალა და ეს აზრი მომივიდა, ხოლმე ყველაფერზე ხო ვერ ფიქრებ. ახლა ვის უკითხო? მიმიხვდით? ახლა შეიძლება იმათაც არ იცოდნენ, არ ვიცი რა კავშირში უნდა იყოს შობასთან ინდაური, არ ვიცი. ნუ შეიძლება რომ ცხოველია რამე, ანუ ვერ გეტყვით. არ ვიცი რო არაფერი შემეშალოს, არ ვიცი, მაგრამ ერთი ვიცი რომ შობა, ახალი წელი იყო ხოლმე, აი რაღაცა ინდაურის და გოჭის ხორცის სადღესასწაულო სუფრა. და მე 90-იანი წლებში ვიღაც გობიღას ეცალა ან გოჭისთვის, ან ინდაურისთვის, ან ზოგადად საჭმელისთვის, სასმელისთვის. და შემდეგ უკვე დაინგრა ქვეყანა და ახლა ისი არის, რომ მხოლოდ ერთეულებს თუ აქვს ოჯახში ინდაური და თუ ცოტა ფხიანი ხარ და რაღაცა ხარ, ახლა აღა გაიჭირებ და რაღაცას იყიდი, მაგრამ ისეთი ცხოვრება აღარ არის როგორც იყო. და ამიტომ მე ძალიან მიყვარს ინდაური, ძალიან გემრიელია მისი ხორცი, რავი რაშიც გინდა ჩადეგინა ნიორწყალში და გინდა ბაჟეში და გინდა საცივით და გინდა ისე სანსლე, უგემრიელესია. კიდევ რას ვიტყოდი? უბრალოდ მხოლოდ ინდაური მხოლოდ საახალწლოდ არის ხოლმე მაღალმოთხოვნადი და ასევე მე მახსოვს ხოლმე ბავშვობაში იყო ხოლმე კიდევ მამლების შესაწირები იყო ხოლმე, მამალი მიყავდათ ხოლმე დღესასწაულებზე და
იქ გახან გაუშვებდნენ ან იქვე ქვაბით რამით მიდიოდა და შეჭამანდი რაღა ნუ კეთდებოდა შესაბამისი ნუ ძალიან პატარა ბავშვი ვიყავი და ესეთი რაღაცებიც მახსენდება ხოლმე კიდევ ხორცი რა რა გვაქვს ჩვენ ახლა თევზის ქვეყანა ჩვენ არ ვართ თუმცა ასე თუ ისე მეთევზეობაც ასე თუ ისე მაინც არის საქართველოში პატარ-პატარა დოზით და პატარ-პატარა არის შესაბამისი ტბებიც სათევზაოც და ისე საკალმახეებიც და მე ძალიან მიხარია რომ უფრო მეტი უნდა იყოს საქართველოში საქართველო ქრისტიანული ქვეყანაა და უფრო მეტი უნდა იყოს ჩემი აზრით იმიტომ რომ არის ხოლმე მარხვის პერიოდები, როდესაც თევზით ხსნილია და უამრავი მრევლია და რაღაცა უნდა ხა ცოტა ძვირია ხოლმე თევზი, მაგრამ რაღაცა ხوარე, რაღაცა ცოტა იაფიანი თევზი, რომ შეჭიმრებულ ადამიანმაც პატარა იყიდოს და სიტყვაზე არის რა დღესასწაულები თევზით რომ დღესასწაულო და თევზით რომ გედოს უფრაზე თორე აღა იკრა იკრა ის არის უბრალოდ ძვირი სიამოვნება თუმცა ჩემს ბავშვობაში იკრა ძალიან ბევრი იყო იკრა ჩვეულებრივი იყო იკრა ზუთხი ჩვეულებრივი იყო შავი იკრაც იყო წითელი იკრაც იყო მე რომ გითხრა რომ მე მიყვარდა თქო მე არ მიყვარდა იმიტომ რომ რაღაცა პირში რო ткаცუნებდა რაღაცა გედებოდა ნუ მე არ მიყვარს ნახე დღესაც აი თუ ვინა 10000 ღირდეს და გინა 100000 ნუ მე დიდი მოყვარული არ ვარ იკრის რომ გიწყო აი იკრაზე გიჯდები არა ვერ შევჭა ხა იკრა იკრას გვერდზე გავწევ სხვა რამე შევჭამ იმიტომ რომ ხა თუ საჭმელი არაფერი არ არა ფშიერი უნდა მოკვდა მაშინ გიჯეჭამ იკრას კი არა ტალახ შეჭამ და იმ ფოთოლს და ხა რა თქვა რომ რამე ამეზე გადავირია თქო არა კიდევ რა გვაქვს ხორცი რასაც გამოვიყენ შეიძლება რამე გამომრჩეს თხა არის თხის ხორცი ცხვარი თხის ხორციც დიდი მოთხოვნა რომ თქვა რომ დიდი მოთხოვნა არის თქო არ არის მაგრამ არის იქ აქ იკლება ხოლმე თხები უფრო უკვე გამო აი რამ 2-3 წელ გამოვლილები მე მაქვს ნაჭამი თხის ხორცი რომ თქვა რომ გადავირიე თქო ნუ ვერ ვეთქვი მაგრამ ცუდი არ იყო თხის ხორცი ამიტომ თხაც ახლა თხის ხორცი ეს მოთხოვნა როგორც ღორია უფრო დაბალია თხის ხორცი ცხვრის ხორცი კი ბატონო ცხვარი მაღალია მოთხოვნა არის საკმაოდ მაღალი ძალიან მაღალი მოთხოვნა აქვს ცხვარს და კიდევ რა რა მაღალი მოთხოვნა ასევე ერთ-ერთი მაღალი მოთხოვნა არის კვერცხი კვერცხიც საკმაოდ მაღალ მოთხოვნადია და მაგალითად საავდგომოთ რომ კვერცხი იყიდება ამდენი კვერცხი ალბათ ვინმე არაქრისტიან ქვეყანაში რომ თეთელი ქვეყანა რო ერთად თეთელი წელი რასაც ერთად მოიხმარს ალბათ იმას მოიხმარს მარტო საქართველო ერთ საავდგომო 7-ეულში იმ აღდგომის იმ რამოდენიმე დღიან პერიოდში იმიტომ რომ მე მახსოვს რა რავი ახლა აღდგომა კვერცხის გარეშე და ჯეჯილის და პასკის გარეშე ნუ ესეთი წარმოდგენა სული იყო ხოლმე რომ აი კვერცხი მოიხარშებოდა აი დიდი აი სვარი ალუმინის სუზაგეს ეძახდნენ ზოგი იმას ეძახდა რაღაცა საჩხაკს ზოგი კიდევ რაღაცებს ასევე ქონდა ხისგან დაწნული ძირით ხოლოთ ზედრო დადები წყალი გაზდიოდა არ ვიცი ახლა იმას რა ერქვა სახელი ტყავისგან ძირი ასევე იყო წვრილი ტყავის ლასტებით აი ესეთი თითის
სიგანის პატარა ტყავის ლასტები ერთმანეთში ჩაწნული, რკალზე მიმაგრებული, აი ესეთი ძველი ბავშვობისას, რასაც ვიხსენებ, აი მასში კვერცხი ჩალაგდებოდა, რომ გაცივდებოდა, მერე მაგიდაზე ამ ყველა რამოდენიმე წელს აიღებდა ხოლმე, გვიხაროდა. რავი, ეს არის, მეგობრებო, ჩვენი ჩემი გადმოსახედით ცოტაოდენი ინფორმაცია საქართველოს ხორცის წარმოებასთან დაკავშირებით. მაგალითად, ქათამი ჯიშები, კვერცხიც, ისე ფრინველიც საჯიშეთ შემოდის. საჯიშეთ, ახლა ინდაურიც საინკუბაციო ხაზებია ცოტა შემოსული, ანუ არ არის ისეთი მაღალი მოთხოვნა, როგორც მაგალითად ქათამს ვერ უწევს კონკურენციას, ვერავინ ვერ უწევს, იმიტომ რომ ქათამი ერთ-ერთი პირველი მომხმარებელია საკვებში და ავადმყოფისთვის სოფლის ქათამი. ეს იყო ხოლმე ჩემს ბავშვობაში, თორემ დღეს არ ვიცი რამდენად უნიშნავენ ექიმები, რომ როდესაც ადამიანეს ნაოპერაციები იყო რაიმე საავადმყოფო და მძიმე ოპერაციებზე, ან რაიმე აპარატზე მოხსნილი და ავადმყოფი აუცილებლად იქაც საავადმყოფოში დაბლენდერებული ბულიონი უნდა ეჭამა და სახშიც რამოდენიმე დღე მასზე ბულიონი უნდა ეჭამა. ეს იყო ყველაზე მაგარი ანტიბიოტიკი, ყველაზე მაგარი ორგანიზმის აღმდგენი და რა ვიცი, ძალიან მაგარი. სოფლის ქათამი ის კი არა, სამთვეში გაზდილი პრემიქსი, არა, სოფლის დედალი, რა ვიცი, სოფლის მამალი, სოფლის დედალის თვისებები აბსოლუტურად განსხვავდება მისი ხორცის გემოთი და მისი სასარგებლო თვისებებით, სამკურნალო თვისებებით. კარგით, ეს არის, მეგობრებო, წავალ ახლა მივხედო საქმეებს და მიღამ დამასობაში. დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან. ორიოდე სიტყვით რომ თქვენს რაიმე კომენტარში დაგვიწეროთ, მადლობელი დაგჩებით, გმადლობთ, დიდი მადლობა.